ბავშვი ვიყავი, მოდირე ბავშვი ვიყავი ისებში, მამა ჩემი სერტასი, მამა ჩემი უჩემო სადილს აჯამდა, სადილის ჩამიძეს მამა ჩემი მოვიდა და აიყვანეს და წაიყვანეს. წაიყვანეს და წაიყვანეს. მამა ჩემა ქართული იცოდა, ქართული იცოდა ბებია ჩემისგან, დედამისისგან. უბრალო გლეხი კაცი იყო. ქართული ენი ცოდნეს, კოლმეურნეობა რო ჩამოყალიბდა, დანიშნეს კოლმეურნეობის თავმჯდომარედ. ვერ გაიტანეს მამა ჩემი. შეუქმნეს ისეთი პირობა, რომ დააპატიმრებიეს მამა ჩემი. დღესაც კიდევ სოფელი რო აშენებულია კოლმეურნეობა, ეს მამა ჩემის ხელითა გაკეთებული. იმის შემდეგ არია თავმჯდომარეები, მაგრამ საპოზიციონად ჰქონდა აშენებული მამა ჩემს კოლმეურნეობა. Და დახვრიტეს. ამას მიმგვეწყოდა, რომ მოვიდნენ, სახლში კონფისკაცია გაგვიკეთეს და მამა ჩემი წაიყვანეს. შეგვადიეს ის, რაც გვეცვა ტანზე. სამი თვის მერე დედა ჩემს დაიჭირეს. დაიჭირეს, მაგრამ დედა ჩემი მერე სამი თვის მერე ცხრა შვილის პატრონი გაუშვეს. ეს დედა ჩემი არ გაჩვენეშენ, აი ეს დედაა. დედა ჩემი მშრომელი ქალი იყო. სხვასთო მისცემდნენ ერთ გექტარს იმედის ხანას სათოხარს. ჩვენ მოგცემდნენ ხუთ გექტარს. ხუთი გექტარი ყარი სათოხნა გელი მინდოში სიცხეში. ეს სიკვდილია, მაგრამ ხამე ადიალები იგინი მქონდა. თუ მოგვეძინებოდა წევიჯინებოდა, თვალი შუბზე ქოხნიდით. ყველაზე ოთრება მთავარდი, ყველაზე მეტი სიმინდი მოგქონდა. ამაზე როგორ არ გვამწვანეს, როგორ არ გვამწვანეს. დედა ჩემი მარტო პატარა ქონება ჰქონდა მაშინ. მამა ჩემს რო იჭირავდა, დედა ჩემს ანდერძად დაუტოვა. ფადიო, ფული არი ფულებსო და რაც შეიძლება მეტი მანუფაქტურა შეიძინიო. და შვილები უსწავლელი არ დავიტოვო. დედა ჩემმა ეს ანდერძი შეასრულა. სწავლობდით და ჩვენ სერთად აქ ქართული არ იცოდნენ. Titas horori samsami bashu qavda qvandili. Khoda khebs bashu qavdiodi da ikhmamaglavi chodirti. Kitqoda vasamirti. Rusa tamamtavret. Sasholo merdevtret institutashi maskoba samstavla. Qvela shurda chveni ojakhs. 9 shvilis karma. Rogor gazarda 9 shvili. Khoda damtarobia umalshebi. Tebi ekimebi. ძმა ინჟინერი, პედაგოგები, ესე ყველაფერი გამოჩნდა. მე აგრონომი ვიყავი ერთი, ცხრა ბავშვი ვიყავით. ხოდა პირველი რაც იყო, ესე იგი ჩემმა დებმა რომ საშუალო დაამთავრეს, საშუალო თვლად უფროსმა მესამე დას მოუსადა. და როცა გავაგზავნა თბილისში სასწავლებლად უნივერსიტეტში, ესე იგი მთელი სოფელი აღდგა ფეხზე. სადაგზავნით ქალებს თბილისში, წინამდე გაგვიწიეს. მიუხედავად ამისა, დედა ჩემი ისეთი პრინციპიანი ქალი იყო, თანდილებას ქალი იყო, ხოდა დედა ჩემო ორივე გაუშვა თბილისში. დემმა გამოცდები ჩააბარა და მოეწყო თბილისის სამედიცინო ინსტიტუტში. ტროცკის ცებს გვეძახდნენ. აი, ყველა კი არ გვეძახდა ამას. ჩვენი ოჯახის არაკეთილ მოსულნეებს. ტროცკის ცებს გვეძახდნენ. ამას ვიტანდით ჩვენ. იმის შემდეგ ჩვენ ცნობა მოგვივიდა ეხლა. აი, ეხლა მოგვივიდა, რომ მამა ჩემი დახვრიტეს ამის გამო და რეაბილიტირებულია. ცოტა შეიცვალა. ვიდრე 1966-ში პარტიაში არ მოვლობდნენ. და პარტიაში მიმიღენ, კოლექტივში მეურნეობაში. ყველა პარტიული იყო, ჩემს გარდა. კომუნისტების მიმართ განწყობილი ვიყავი კარგად. მერე ყველა პარტიული იყო და მე უპარტიო. ყველა პარტიულ კრებაზე რომ შემოდა, მე გადარჩებოდი პარტიაში, ცოტა მას ვერ ვიტანდი.